არც ერთი ღირსი არ ხართ თქვენ ჩვენი სიყვარულის, თქვენ ვეღარ დააფასეთ ეს ჩვენი წრფელი გული ძახით ვითომ გიყვართ. სხვისკენ გაგირბით თვალი, ჩვენ კი აქ ვიტანჯებით დაუდივართ მუდამ თვალი. ვერ ხვდებით ღირსი არ ხართ ამ ჩვენი ნაზი გრძნობის, თქვენს გამო დაჭრილ გულში მუდამ ჩაღდება ომი და ჩაგრუნი ხართ ღვთისგან. არ იცით სიყვარული, თქვენი ბოლო ატანჯვა დამწარე სინანული ვინახართ თქვენ თუ იცით, ან ვის იცოდეთ ხალხმა. საცოდავები თქვენ ხართ სიძულვის, თქვენ გამსწავლოთ, თქვენ აღარ გინდათ ერთი, თქვენ გინდათ ყავდეთ ბევრი. რომ მოგატყუებთ ბევრი, მაშინ მოღოღავთ ჩვენში საცოდავები როხან. არავის უთმავს თქვენთვის სიყვარულს, ეხლა შეგთხოვთ, მაშინ ხო ყავდით გვერდით, მათხოვრობაც დაიწყეთ. ძალიან სვეტი მათხოვრები, ჩვენ კი უბრალოდ გისმენთ და ბოლოს გვეცოდებით სიყვარულის რა გითხრა. სიძულვილს იმსახურებ, არ იცით სიყვარული შეხვდება სინანული საცოდავებო თქვენთვის. ვინ შეატუხა ღმერთი?